მოვრიცხავ ფიქოლოგიას. ესე იგი, მივდივარ იქამდე, რომ ეს მოხდა, შეასრულოთ, ასე ვთქვათ, ეს დავალება იმ ხალხის მეშვეობით, ვინც უშუალოდ იყო ესე პირველი წრე. ათო მარგიერმა ერთ-ერთ საუბრის დროს თავის ახლობლებს თქვა, რომ მე გადაუხადე $50,000 შეად გამსახდეს ბოლობაში. სროლის მამ წამომაგდო ლოგინიდან. წამოწოლილები ვიყავით, მე და ბაჭუკი. სროლის ხმაზე წამოხდით. ჩვენ ამ მოწმეებისგან მოსმენილი გვაქვს ძალიან ბევრი არადამაჯერებელი და სრულიად არაადეკვატური განცხადებები და ჩვენ გვაქვს სრული საფუძველი, რომ ეჭვი შევიტანოთ მათ ნამდვილობაში. მოგესალმებით. დღეს შაბათია, საღამოს 9 საათი და თქვენ უყურებთ ვახო სანაიას რეპორტაჟს. საქართველოს პირველი პრეზიდენტის გარდაცვალებასთან დაკავშირებული საკითხების შემსწავლელი საქართველოს პარლამენტის დროებითი კომისია. ესაა სრული სახელწოდება დეპუტატებისა და ექსპერტებისგან წარმოდგენილი ჯგუფისა, რომელიც ზვიად გამსახურდია საქმის იძიებს. მოკლეს, თუ თავი მოიკლა საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა. 17 წლის შემდეგ კომისია, რომელსაც პრეზიდენტის შვილი ხელმძღვანელობს, აცხადებს, რომ აღმოჩენილია ახალი გარემოებები. დღევანდელ გადაცემაში რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ გამსახურდიას მთავრობის პრემიერ-მინისტრის ბესარიონ გუგუშვილის ჩართვას ფინეთიდან. გეტყვით, რომ გუგუშვილი კონსტანტინე გამსახურდიას კომისიასთან თანამშრომლობაზე უარს ამბობს. მას თავადა აქვს უამრავი შეკითხვა ამ კომისიასთან. საბოლოო დასკვნის გამოქვეყნებამდე კომისია დათანხმდა ახალი გარემოებების ამსახველი მასალები, მათ შორის იგორ გიორგაძისა და თენგიზ კიტოვანის ჩვენებები, ექსკლუზიურად გადმოეცა ჩვენი გადაცემისთვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი. ჩვენ კომისიის წევრებთან ერთად სამეგრელოში გავიარეთ პირველი პრეზიდენტის უკანასკნელი გზა. 1993 წლის 24 სექტემბერს ზვიად გამსახურდია გროზნოდან სამშობლოში მიდება. პირველი პრეზიდენტის თვითმფრინავი ცენაკის სამხედრო აეროდრომზე დაეშვა. ცენაკიდან ზვიად გამსახურდია პირდაპირ ზუგდიდში მიემგზავრება და მიტინგზე სიტყვით გამოდის. ვიყავი ტანჯვაში, ზოლაში, გაძევებული სამშობლოდან, მაგრამ ჩემი ფიქრი, ჩემი აზრი ყოველდღე თქვენთან იყო. ყოველდღე თქვენთან ვიყავ, იუხილავთ, მეგობრებო. გროზნოდან დაბრუნების შემდეგ იწყება გამსახურდიას ცხოვრების ყველაზე მძიმე სამი თვე. ზუგდიდში ჩატარებული ამ მიტინგიდან ერთ თვეში პირველი პრეზიდენტის წინააღმდეგ ბრძოლაში ედვარდ შევარდნაძის დაქვემდებარებაში მყოფ ფორმირებებთან ერთად ადმირალ ბალტინის ფლოტი და რუსული დესანტი ჩაერთო. 7 ნოემბერს ბალტინმა ფოთი აიღო. იმავე დღეს შევარდნაძის მომხრეში იარაღებულმა ძალებმა ზუგდიდი დაიკავეს. ზვიად გამსახურდია იძულებული გახდა მომხრეებთან ერთად ტყეში გახიზნულიყო. 1993 წლის 5 ნოემბერს დევნილი პრეზიდენტი თანამებრძოლებთან ერთად ოჩამჩირის რაიონის სოფელ ილურშია, სადაც სეპარატისტთა წარმომადგენლებს შეხვდა. აფხაზებმა გამსახურდიას დოკუმენტზე ხელის მოწერა მოსთხოვეს. სეპარატისტების სუვერენიტეტის ცნობა სანაცვლოდ კი თბილისში დაბრუნებას პირდებოდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში გამსახურდიას აფხაზეთი დაუყოვნებლივ უნდა დაეტოვებინა. მე ჩემი სკამის გულისთვის საქართველოს არ გავყიდი და აფხაზეთის დამოუკიდებლობას არ ვაღიარებ. აი ამ საუბრის შემდეგ ილორში ზუსტად აწუჩი აფხაზეთის დელეგაცია უკავშირდება უკვე გუდაუთას და გუდაუთიდან იღებენ ბრძანებას დაუყოვნებლივ დატოვონ ტერიტორია, ან დააკავეთ, ან დახოცეთ. რის შემდეგაც უკვე ტოვებენ სამეგრელოს იმის ილორის აფხაზეთის ტერიტორიას. აფხაზეთის დატოვების შემდეგ ზვიად გამსახურდია ენგურს გამოღმა წალენჯიხის რაიონის სოფელ მუჟავაში აღმოჩნდა ბადრი ზარანდიას ბანაკში, რომელიც ვიწრო ხეობაში მდებარეობდა.
დღეს ჩვენ ვიწყებთ იმ გზის გავლას, რომელიც ზუსტად 17 წლის წინ გაიარა საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა და ეს გზა მისთვის აღმოჩნდა უკანასკნელი გზა და ჩვენ დღეს ამ გზის გავლას ვიწყებთ პირველი პრეზიდენტის შვილთან კონსტანტინე გამსახურდიასთან ერთად. ბატონ კონსტანტინე, ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ მუჟავაში. ეს ადგილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საქმეში და მოდით თქვენ მოუთხრეთ მაყურებელს, რითი არის ეს ადგილი, ეს შენობა, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით ასეთი მნიშვნელოვანი საქმის დეტალებისთვის. სოფელი მუჟავა ძალიან მნიშვნელოვანია თავისი მდებარეობით, იგი არის მთებში, შემალული, ძალიან ძნელია აქ ადამიანის მიძერვა. მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ზუსტად გამსახურდი აქ იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრთან ერთად, ეს ასე არ იყო. უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ იგი აქ უნდა იყოს ჩამოსული სადღაც 15-დან ალბათ 20 ნოემბრამდე, მას შემდეგ რაც იგი გადმოვიდა აფხაზეთიდან. ძალიან მალე ჩამოვიდა ამ სოფელში. აქ ეძინათ მათ, ზუსტად გამსახურდიას, იქით ბესარიონ გუგუშვილს და კიდევ რამდენიმე თანხლებს, ბადრი ზარანდიას ბანაკში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბადრი ზარანდიას ბანაკში. აქ მოდის პრეზიდენტი. პრეზიდენტი აქ მოიყვანეს, მან რა თქმა უნდა არ იცოდა ზები აქ. ხომ არ მიმსულიყო? თვლით ბატონ კონსტანტინე, რომ აქ მოსვლა პრეზიდენტის იყო აი ამ მარშრუტის დროს ერთ-ერთი მთავარი შეცდომა, რომელიც მისმა გარემოცვამ ან ინფორმაციის ნაკლებობის გამო შესაძლოა პრეზიდენტმა დაუშვა. ეს რა თქმა უნდა მან შეიძლება სწოდნო და აქ რა ხდება, როდესაც მოვიდა იგი აქ, აქ იმყოფებოდა იგი სულაც 4-5 დღე. ილორიდან წამოსვლის შემდეგ პრეზიდენტი გარემოცვის უდიდესმა ნაწილმა მიატოვა. გამსახურდიას გვერდით მხოლოდ პრემიერი გუგუშვილი, პირადი დაცვის 6 წევრი და წალენჯიხის ბატალიონის 9 მებრძოლი აღმოჩნდა. ორი თვის განმავლობაში საქართველოს პრეზიდენტი ცდილობდა ხელში არჩევარდნოდა მდევარს. მოწინააღმდეგე მას კვალდაკვალ მისდევდა. დროის შემდეგ გამოჩნდა, რომ შეთქმულება იყო. ისევრიდან იგეგმებოდა. ისევ შიგნიდან იგეგმებოდა ეს შეთქმულება. აბა ახლა საიდან უნდა გასულიყო პრეზიდენტი ჯვარიდან მუჟავაში რომ იყავდა ერთ ღამეს სახლში ოჯახში გაჩერდებოდნენ, იტყოდნენ რომ ორი დღით გავჩერდებით, დილითათვე წავიდოდნენ, ნახევარსაათში იმ ოჯახს აწიოგებდნენ, დაარბებდნენ, ტყვიას ესროდნენ, ფეხს მამტრებდნენ და ასეთი ამბავი. უსაფრთხოების მიზნით გამსახურდია შემოვლითი გზებით, ხეობების გავლით და ტყის ბილიკებით ძირითადად ღამით გადაადგილდებოდა. ერთ-ერთი ვერსიით პრეზიდენტი რამდენიმე დღე დაცვის გარეშე დარჩა. საქართველოს პრეზიდენტი ყველაზე კრიტიკულ მომენტში ადგილობრივი მეგზურების ანაბარა იყო. ამ ყველაფერს დაბაჯვრის მცხოვრები მირიან ქარდავაგვი მტკიცებს, რომელიც მაშინ პრეზიდენტის მეგზური გახდა. სროლები მოხდა და ის დაცვის ხალხი დარჩა, იქ უკვე სახიფათო შეიქნა ყველგან. იმ ხარაზე ყველგან იყო სახიფათო უკვე და აი იმიტომ უკვე თოვლმა, თოვლი მოთოვა კაკრაზის მდგა. და თოვლმა შეუშალა ხელი, რომ გადმოსულიყვნენ. Ну, ახლა რაც შეეხება, ну, ახლა ჩვენ ნაჩვევი ვიყავით, ღამე დღე იმუშავებდით 20-30 წელი, 40 და ღამეს ვეკვიკლებდით გზას და დღისითაც და ახლა სულია და უცხო მხარეს მოხდები, კაცი, ამის გაკვლევა ღამე და დღე ძნელია და ასე მოგვიყვანეს მაგენი მე 1-4 დღის შემდეგ. ძალიან საინტერესო ფაქტი, ანუ თუ მივყვები ჩვენ კვალდაკვალ ამ ყველაფერს, აღმოჩნდა რომ დაახლოებით 3 თუ 4 დღე პრეზიდენტი დაცვის გარეშე იყო პრაქტიკულად. დაცვის გარეშე იყო ზუსტად, დიახ. ზუსტად ასეა. ეს როგორ მოხდა და როგორ ახსნას უძებნიან საერთოდ ამას დაცვის ხელმძღვანელი და მისი წევრები? როგორ შეიძლება რომ პრეზიდენტი დაცვის გარეშე დარჩეს 4 დღე? აი არ ვიცი, აი ძალიან ესეთი ფაქტიოთ ახსნას ვერ უძებნიან, მაგრამ მე გავიხსენო, მეც ერთი ვკითხავ, რა თქვა უბრალოდ მარგველანმა. ზურა, თუ შეიძლება ეს ამით აისა მარგველანის ახსნა როგორია იმაზე, რატო დარჩა პრეზიდენტი დაცვის გარეშე? ჩვენ რა გვიპასუხა ზუსტად აღარ მახსოვს. 3 თუ 4 დღის განმავლობაში დაცვის გარეშე. პრეზიდენტიო დაცვის გარეშე იმიტომ დარჩაო, რომ ესე იგი ჩვენო მოგცაო ვითითებაო, რომ დარჩით ადგილზე, ეს იყო სოფელ ჩქვალერში. ხოდა ჩვენო მეორეო შემდეგო პრეზიდენტის ზაკვალი ადგილ სამყოფელი დავკარგეთო და მხოლოდ რა 6 დღის მეორეო წვალებითო შევიტყეთო ერთ-ერთი თანამებრძოლისაგანო, რომელმაცო ქარდავასგანო, ქარდავასაგან, რომელმაც მიგვიყვანა. ანუ გამოდის რომ პირადმა დაცვამ 6 დღის განმავლობაში არ იცოდა სად იყო თან იყო ამ დაცვაში შემდეგ 4 კაცი.
დაცვის გარეშე არ იყო. Უბრალოდ მე ვიყავი ჩამოშორებული და რამოდენმე დაცვის ფიჭი. ეს ზაზაბურჯანაძე, ზოვიზო მარგოლანი, ვაჟა ჯინჭარაული, ირაკლი გოგაძე ვიყავი ჩამოშორებული. Და პრეზიდენტ ახტა ბაჩუკი განცელაძე, გოჩა კეგენაძე და დანარჩენი ახალი დაცვის ფიჭები ყავდა იქ ადგილობრივი ფიჭები. რატომ დატოვა გამსახურდია სოფელი მუჟავა, რომელიც უსაფრთხო ადგილას მდებარეობდა? ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების საკითხების შემსწავლელი დროებითი საპარლამენტო კომისიის ცნობით, ზარანდიას ბანაკში მისულ საქართველოს პრეზიდენტს ულტიმატუმი წაუყენეს. მარჩეს თავაზის გადაყვანა ჯერ ერთი პირველი ვერტფრენის მიცემის, სასომხეთისა და აზერბაიჯანში გადასვლის, ამ პოლიციაში ჩაბარების. ეს განახორციელა კომენდანტურის რამდენიმე წევრმა, რომელიც ჩვენთვის უკვე ცნობილია, რომელმაც უკვე წაუყენა ულტიმატუმი. ყოველივე ამის შემდეგ პრეზიდენტმა გაითვალისწინა ყველა მოსალოდნელი საფრთხე და დატოვა ბუჟავას ბანაკი. რაც უფრო ხშირად იცვლის ზვიად გამსახურდია ადგილსამყოფელს, თანდათან მით მეტად მცირდება მისი თანხლები პირების რაოდენობა. მოხდა ისე, რომ 1993 წლის დეკემბრის დასაწყისში პრეზიდენტს შემოაკლდა პირადი დაცვის ორი წევრი, ვაჟა ჭინჭარაული და ირაკლი გოგაძე. ისინი 17 წელია დღემდე უგზო უკლოდ დაკარგულად მიიჩნევიან. მაგრამ სამეგრელოში კომისიის წევრებთან ერთად ყოფნისას ჩვენთვის მოულოდნელად აღმოაჩინეთ ადამიანები, რომლებმაც დაცვის დაკარგული წევრების სავარაუდო საფლავები მიგვასწავლეს. თარიღები და ფაქტები ერთმანეთს ემთხვევა, მაგრამ ეს ყველაფერი მაინც ექსპერტულ დაზუსტებას მოითხოვს. მუჟავიდან წამოსვლის დროს ზვიად გამსახურდიამ ინფორმაცია მიიღო, რომ ზარანდია შევარდნაძის ძალოვანს გენერალ გია გულუას საიდუმლოდ შეხვდა. კომისიამ მოგვაწოდა ბადრი ზარანდიას პირადი დღიურები. ეს დღიურები ზარანდიას მკვლელობამდე რამდენიმე თვით ადრე დაიწერა. მუჟავაში ყოფნის პერიოდში თაში ჩემს შესახვედრად ამოვიდა გენერალი გია გულუა. ჩემს გასაგონად თქვა, რომ ლოთი მგონი ფახულანში უნდა იყოსო. მაგრამ ჩემთვის ცნობილი იყო, რომ ლოთი იქ არისო და ისიც ცნობილი იყო, თურისთვის ამოვიდა გულუა. გენერალ გულუას აინტერესებდა, მე თუ ვეტყოდი რამეს პრეზიდენტის შესახებ, მაგრამ პრეზიდენტის შესახებ მასთან ლაპარაკი არ გქონია. დღიურებში ბადრი ზარანდია მისი ოჯახის წინააღმდეგ მუქარაზე წერს. ჩანაწერების მიხედვით ზარანდიას მეუღლისა და მცირეწლოვანი შვილის ლიკვიდაციით დაემუქნენ, თუ ის ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ შეთქმულებაში არ მიიღებდა მონაწილეობას. ზარანდია იგორ გიორგაძის სპეცრაზმ ალფას დაჯგუფების უფროსის მოადგილეს ბასიაშვილს შეხვდა, რომელმაც შემდეგი განუცხადა. პრეზიდენტის მკვლელი აუცილებლად ზვიადისტი უნდა ყოფილიყო. პრეზიდენტის განადგურების შემდეგ სხეულს აიღებდნენ კახეთის რეგიონში, რითაც კვალი უნდა მოესმოთ. მე მეძლეოდა მილიონი ამერიკული დოლარი. გვარი შეგვარეს არ შეიძლება ყველა მახსოვდეს გვარებით, მაგრამ ბასიაშვილი გვარის საერთოდ არ შევხვედრია. ახლა მოგახსენებთ კიდევ. გია ბასიაშვილმა ძალიან ისე თქვათ არათავაზიანად მიიღო ეს ჩემი წაგზავნილი, როდესაც ის ესაუბრა მასთან. ესე იგი ეს პიროვნება არსებობს. გია არსებობს, გია ბასიაშვილი ნამდვილად. და არა გობს რომ მე მსახურობდი იგორ გიორგაძესთან, რომ მე არ ვიშვილი. არა, აქამდე არ მივიდა საქმე, იცით? ჩვენ ვიდოდა გვეკითხა, თქვენ ალფაში იყავით, არ იყავით? არა, მან თქვა ასეთი რამ. მე ეს ამბები მაქვს დავიწყებულიო და მინდაო ერთხელ და სამუდამოდ დავიწყო. ბადრი ზარანდიას შესახებ ერთ ფაქტს ხაზს უსვამს ზვიად გამსახურდიას დაცვის უფროსი რობინზონ მარგველანიც. მდევრები პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან ამ კრიტიკულ მომენტში ძალიან ახლოს ყოფილან. ფაქტია, რომ ასეთი ბრმის ოჯახში ვიყავით და ბადრი ზარანდია მოვიდა იქ, მოიყვალა ორი პოლიციის თანამშრომელი ზუგდიდის ქალაქ ზუგდიდის. უდა მე ვთქარი, ეს რატომ მოიყვანე ესენი მეთქი შემდეგ? ესო ძმები არიან. ხოდა იმ საღამოს ისინი ხო წავიდნენ და პრეზიდენტი შეესთავაზა ზარანდიამ, რომ ან სასომხეთის, ან აზერბაიჯანის საზღვრამდე გაგაცილებო. მე ვთქარი, იცი სადა სასომხეთი და აზერბაიჯანი? როგორ არა, აბა რაფერი გაგვაცილები იქამდე? ვერტალიოტი თუ სასომხეთი და აზერბაიჯანს ერთხელ ზივს დავაღწიეთ თავი და ეხლა კიდე იქ გვაბრუნებ მეთქი. უნდა ნუ გავუშვი ეხლა ის ზარანდია წავიდა და ჩვენც ავიბარგეთ და ღამის 12 საათზე დავტოვეთ ის ოჯახი და წამოვედით იქიდან, იმიტომ არ შეიძლება და იქ გაჩერებდა. გამთენიისას
5 საათზე მიადგნენ ტანკებით და ბედელებით და როგორც მე ინფორმაცია მივიღეთ 13 წლის ბიჭი დაუჭრიათ. აი ეს იყო ფაქტი, თუ როგორ ახლოს მოგდებდნენ. მუჟავის ბანაკის დატოვების შემდეგ პრეზიდენტმა ბადრი ზარანდიაზე თვალყურის სადევნებლად დაცვის ორი ახალგაზრდა წევრი დატოვა. ამის შემდეგ ვაჟა ჭინჭარაული და ირაკლი გოგაძე უგზო-უკვლოდ დაიკარგნენ. 17 წლის შემდეგ ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების შემსავლელი დროებითი საპარლამენტო კომისიის წევრებთან ერთად ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა სამეგრელოს ერთ-ერთ სოფელში ორი უცნობის საფლავს მიაღწია. ამ სოფლის სახელს ჩვენ შეგნებულად არ ვასახელებთ. ასევე არ გაჩვენებთ იმ ადამიანთა სახეებს, რომლებმაც ეს ადგილი მიგვასწავლეს. არსებობს ვარაუდი, რომ ეს საფლავები სწორედ გამსახურდიას დაცვის წევრებს ეკუთვნის. მაგრამ ეს საბოლოოდ ექსპერტიზამ უნდა დაადგინოს. ანუ გვაჩვენეთ ზუსტად ადგილი რომელი იყო? არა, ხო? და ჩირო დირეგვი. აი, აქ ხო? აა, ეს ადგილია. ხო? არა, ხო? არა, ზია. მინდამარ. მინდამარ. მეზობლები. არა, პოლიცია მოგწათ უფრო ბარო დაგიმართა. კი, ახლა ეს არისო ადამიანია მაინც. ეს არისო და ხო, ქრისტიანები არიან და არა, არ გამოიძიეს არა, ისა ვინ არიან მათ ვინაობა? მე მაგერიჩი პადარავს ვიღავი. ხუთი გააკეთეს და ხუთი ორი ხუთი იყო და ერთი ხუთი. არა, ერთი ხუთი. ერთი ხუთი და ორივე ერთ ხუთში. ხო. ჩაასვენეს. აი ამ ადგილას მოხდა სწორედ ირაკლი გოგაძის და ვაჟა ჭინჭარაულის ლიკვიდირება ძალოვნების მიერ. აქ იყო სახლი, ეს იყო სპარაცელიების საინტერესო სახლი და ჩვენს ტელემაყურებელს ვაჩვენოთ. ამ სპეცოპერაციის შედეგად სახლი განადგურებულია. პრაქტიკულად არაფერი არ არის დარჩენილი. არაფერი არ არის დარჩენილი. ამის შემდეგ ესე იგი განადგურებული იქნა ჩვენი ინფორმაციით ორი პიროვნება და მაღალი ალბათობით ესენი არიან სწორედ ვაჟა ჭინჭარაული და ირაკლი გოგაძე და ისინი დამარხეს აქ შორი ახლოს. დია, ისიც გადაიღე, აი ის იქ ორია ნატყვი არის აკაემის. ე რა, აკაეს ისა. აკაესი? აკაეს ისა ეს. არა, ვიცი. აკი ვარ. აბა გადაიღე. აგერ ექსპერტია. კრიმინალისტია, პროფესიონალია. უმეშხურე აკაესრე. აკაემია, გავნიგე. კაი და ამწიცები. მაგას ხო როგორ არ გამახსენე? მაგაზეიოლი, აფერია და მაგაზეიოლი რა არის? მუშავის შემდეგ პრეზიდენტი 14 საათი გადაადგილდებოდა. სოფელ ჩქვალერში ჯგუფი მოსასვენებლად გაჩერდა. ამ დროს წალენჯიხის დაჯგუფების თელმა შემადგენლობა მეთაურის სურაბ გუჯუას გარდა გამსახურდია გაურკვეველი მიზეზების გამო მიატოვა. რამდენიმე დღე გამსახურდია მწყემსებთან ერთად ცხოვრობდა. პრეზიდენტი 6 დარჩენილ თაყვლებთან ერთად დეკემბრის დასაწყისში სოფელ ელიაში გურამ სამუშიას სახლში მივიდა. ეს დაცვის ბიჭები რაღაცა მე ასე მგონია რომ დასვა თუ ხარ რო დაიდგე ავტომატით და უნდა დაიცვა, ხო? დაიცვა კარებში უნდა და არ უნდა გეძინოს, ხო? მაგრამ ასე არ ყოფილა დაცვა, ასე არ იყო და მე ვიყავი თითქმის დაცვა. თანდათან ეს ხალხი შორდებოდა გზაში. აბსოლუტურად ვინც უნდა ყოფილიყო ჩვენ გვერდში. ვინამაც ყველაფერს თავი გაანებე მეგრული იცოდა. აბსოლუტურად ვინამაც ყველაფერს თავი გაანებე რო გზაიცოდა. ყველა ეს ხალხი გარბოდა ხალხო რა, თქვენ ეს არ წარმოგიგენიათ და არ იცით უბრალოდ რა. და ამ დროს ყველას აქვს თითო-თითო აგური ზვიადის რომ მდგომარეობამდე ყოფილიყო და ჩავარდნილიყო დადებული და ყველა იშვარ ჩვენსკენ ხელს. აბსოლუტურად განტევების ვაციული უნდა გახდეს თორა ჩვენ. დეკემბრის შუა რიცხვებში შევარდნაძის თავრობის კონტრდაზვერვის ხელმძღვანელისა და გამსახურდიას თავრობის პრემიერის, ასევე დაცვის წევრების ნაწილის მტკიცებით პრეზიდენტი ფსიქოლოგიურად გატყდა. ჯანმრთელობა კი გაურთულდა, მაგრამ აქაც ურთიერთ გამომრიცხავ მონათლებს ვაწყდებით. მე ჩვენ მოვიღეთ ოპერატორული ინფორმაცია, რომ ის ამოტყუფებდა. ბატონი ზუადი რაღაც მუცელს იტკიებდა, აღარ ჭამდა. ეს ადამიანი გაითიშა. ესე იგი აღარ კონტაქტობს, აღარ გელაპარაკება. საჭმელს არ ჭამდა ბოლო 10-12 დღე და წყალს კი სვამდა და შარზე თუ ძგებოდა. გავიარე დაახლოებით 8 კილომეტრი. ეს ჩაის პლანტაციების განცუდი გზების სუფრაზე დაჟრა ხეთ შარმა ალ მიერ ფარა საჭირო ფარა ა
ასევე ირიცხება პრეზიდენტის ავადმყოფობა იმით, რომ მან ენგურიცკი ფეხით გადმოცურა, ყელამდე იყო წყალში, რის შემდეგაც გაწურა ტანსაცმელი გამოიცვალა და სუფრაზე შეუდგა თანამდებობას. ამაზე არაერთი თვითონ ოჯახის პატრონის იძახის და იქ დამსწრე ხალხის. სოფელი ჯიხაშკარი ზვიად გამსახურდიას მომდევნო ადგილსამყოფელი. ამ სოფელში ყველაფერი კიდევ უფრო ბუნდოვანი ხდება. აქედან იწყება ურთიერთ გამომრიცხავი ჩვენებების ახალი წყება. ერთი მარტივი მაგალითი აქვე შემიძლია შემოგთავაზოთ. ჯიხაშკარში მასპინძელი ჯონსონ კვარაცხელი ამბობს, რომ ზვიად გამსახურდია მისი ეზოდან ეგრეთ წოდებული უშანკა ქუდით გავიდა. პირადი დაცვის უფროსის რობინზონ მარგველანის ჩვენებით გამსახურდიას სვანური ქუდი ეხურა და ეს ქუდი მან თავად გადმოგვცა დღევანდელი გადაცემისთვის. ძველ ხიბულაში სახლის პატრონი კარლო ღურწკაია ახსენებს ჩეჩნურ ფაფახს. მსგავსი ურთიერთ გამომრიცხავი ჩვენება საქმეში სხვაც ბევრი მოიპოვება. ეს უფლა დადიოდა და ავადგი არო კოლიტი მქონდა იმას დაბავდა დადიოდა თავისუფლა მარდა დადიოდა ის ჩქარესი არ ვიქი და ტაქსი მეორე ტაქსი და პროგობდა რატომ უნდა წავიდეო აქედან არ მინდაო წავსო აქედან ისინი გეუბნებოდნენ რობინზონი პრომედა წამოდი პრეზიდენტ უნდა წავიდეთ ეს ადგილი გაცემული არის და რაღაცები თან და იცის შავარდნაძის ხალხმა 24 დეკემბერს კვარაცხელიას სახლში პრეზიდენტთან ბატალიონ ჯიხას მეთაური მივიდა და აცნობა რომ ის გამსახურდიას ტოვებდა და მეგზურობას ვეღარ გაუწევდა მიზეზი წამების შიში იყო როგორც დროებითი კომისია არქვევს ბატალიონ ჯიხას ხელმძღვანელი გუჯუჯი ებრალიძე ზუგდიდში წავიდა სადაც დააპატიმრეს აქ მოხდა ტიპიური ამბავი დაირღვა პირობა ისეთი იყო რომ პრეზიდენტი უნდა ყოფილიყო აქ მას ჰქონდა განზრახული როგორც ჩანს გამოზამთრება იმიტომ რომ მასპინძელს თხოვა შეეძინა საქონელი და გარკვეული თანხის გადახდასაც დაპირდა და არავის არ უნდა სწოდოდა მისი აქ ყოფნა მაგრამ პირობა დაირღვა რამდენადაც გუჯუჯი ებრალიძემ რომელმაც ის საქმე იყვანა საქმის კურსში ჩააყენა სრულიად სხვა სოფელში მცხოვრები ძმები ზაურდა ანატოლი ჩუქური და თავი მით გაიმართლა რომ მე დამაპატიმრებენო აუცილებლად და შესვლა ვერ გაუძლო ზეწოლასო და გავთქვაო ადგილსამყოფელიო გუჯუჯი ებრალიძე მართლაც დააპატიმრეს მაგრამ რამდენიმე საათში ის იქნა განთავისუფლებული აფხაზეთის უშიშროების მაღალჩინოსნის გიამ ხეიძის პირადი თავდებობის შედეგად. მაგრამ ზვიად გამსახურდია მაინც გადაიყვანეს ამ სახლიდან. იყო თუ არა ჯონსონ კვარაცხელიას სახლი და შესაბამისად პრეზიდენტის ადგილსამყოფელი გაცემული, ამის თქმა ყველას უჭირს. ფაქტია, რომ ხიბულიდან ზვიად გამსახურდიას ცხედარი 31 იანვარს დილით სწორედ კვარაცხელიასთან მიასვენეს და ეზოში დაკრძალეს. აი ეს არის საფლავი, პირველი საფლავი. აი ამ ადგილას. ერთი კვირის შემდეგ გადაასვენეს. ერთი კვირის შემდეგ გადაასვენეს იგი სოფლის ბოლოში, ვალიკო ზარანდიას კუთნილ სახელოსნოში, რომელიც იმავდროულად საბძელის ფუნქციებსაც ასრულებდა. სხვათა შორის გადაასვენებაში მონაწილეობდა ჩემს მიერ ნახსენები გიამ ხეიძეც. აფხაზეთის უშიშროების ოფიცერი. ამ ფაქტს იმით ახსნია, რომ ეს არანაირი კონსპირაცია არ არსებობდა. შესაძლოა ვიღაცებს კიდევაც ეგონათ, რომ ისინი კონსპირატიულად მოქმედებენ და ვერავინ ვერაფერს ვერ ხედავს, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი ხელისგულზე. არ იქნება მართალი, თუ ჩვენ ესე ჩამოვაყალიბებთ, რომ შევარდაძე თათპირზე ან სადღაცაც წერილობით ან ზეპირად გასაბძანება მოკალით ზვიად გამსახურდია. ესეთი ფრაზა მე არ ამგონია ვინმეს ეს მისტულში არც იყო არასდროს, მაგრამ როცა კაცს შენ ურეკავდა ეუბნები რომ აი ორ სამ დღეში შეიძლება ალყა შემოვარტყა და ჩამოვიყვანო ზვიად გამსახურდია. ხო, აქ ეხლა პურმარილი დახტება მაგას საქართველოსა თბილისი, რა თქმა მე აქ ისა გამსახურდია, ხო? იუმორით, ღიმილით, ან სერიოზულობით, როცა ამას სამჯერ, ოთხჯერ გაიგონებ, ხო, უნდა იყო ამ იდიოტი გამორიცხულია, ხო, რომ ვერ მიხვდე, რას გეუბნება კაცი, ხო? კვირაიასთვის და გია გულოასთვის, აი რაც მე მიკვირდა თავიდანვე, მე ვიცი ვინა ვარო, მე მარჯვენა ხელი ვარო ჩვენი პრეზიდენტისო და ზვიად გამსახურდიასიო და მე არ ვიცი რას ვიზამო მის გულისთვის.
და გადატრიალების მერე რომ ნახე ის მოსესხო. ხო, ხო და ეს მიკვირდა. შეიძლება მათთვის ეს იყო პრესტიჟის სამბავი, ესე იგი ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ მუშაობა ესე აქტიურად რომ დაემკვიდრებიათ თავისი პოზიციები გაემყარებიან და ისეთი ენთუზიაზმი იყო მათში. ისეთი ჩვენ გვზობდით ამას მოძრაობებში. აგენტურა გვეუბნებოდა, მოსახლეობა გვეუბნებოდა, ამას ხედავდა ხალხი. ერთი სიტყვით რო გითხრათ, ზვიად გამსახურდიას სიახლოვეს უცხო პიროვნება ვერ მივიდოდა ისეთი პიროვნები იყო შეკეთებული. რა ეცვა საქართველოს პრეზიდენტ სიცოცხლის ბოლო დღეებში და რა ეხურა თავზე? ამ კითხვაზე ურთიერთ გამომრიცხავი პასუხები არსებობს. ასტო მიეცვა მაგას ნაცრისფერი ორბორტიანი კაცმა ვარატნიკი სხვანაირად რომ აქვს ისეთია ხილები ორი მწვრად აქვს ისეთია თუ ნაცრისფერი შარვაი და კასტუმის ორი ერთი კასტუმი ეხურა თავზე რა კი როგორ რა სალდატის კუდი ნაცრისფერი სალდატის ზიმნი შაბკა უშანკას უნეზახია ზეთ შეკრული არ იყო ერთი შნურ მოწყვეტი ექონდა და ერთი ასე იყო დადებული მეორე ასე აწეულივით იყო ის ყურები რომ აქვს ზეთ ხურწკავები მოგცა ჩვენება აღწეს რაღაც წარმოუდგენელ ფიგურას ჩვენთვის რომ მას ეხურა ჩეჩნური ქუდი ფაფახი ტანზე ასახელებს რომ ეცვა ნაბადის მაგვარი აბსოლუტურად რაღაც ურთიერთ გამომრიცხავ ჩვენებას იძლევა. სულელეა არავით არის ჩეჩნური ქუდი ხარ ყოფილა. ეხურა სვანური ქუდი. მე მსხოვა რომ კაი სვანური ქუდს თუ ვიშოვიო და ნუ ეს შედობიან პერიოდის დროს. და ჩამოვატანე სვანეთიდან ქუდი და ის ქუდი ეხურა და ის ქუდი მე მოხვდა გერმანიაში. გერმანიიდან გამომიგზავნეს მე და ახლა ამჟამად ვიდეოს მე სახში ის ქუდი. საქართველოს პრეზიდენტი ჩიხაშკარიდან 28 დეკემბერს ავიდა. ჯონსონ კვარაცხელია იხსენებს, რომ ზვიად გამსახურდიას გარემოცვამ სახლი თითქმის იძულებით დაატოვებინა. იმისესეთ, რომ ინფორმაციამ გაჟონა და გამსახურდიას საფრთხე ემუქრებოდა. პრეზიდენტის მეგზურობა ძმებმა ანატოლი და ზაურ ჩუხუებმა იკისრეს. პრეზიდენტი ფეხით სწორედ ამ დაღმართზე დაეშვა, რომლის ბოლოშიც მას მანქანა ელოდებოდა. ჩვენ გასავლელი დაგვრჩა და ახლა გთავაზობთ ზვიად გამსახურდიას ცხოვრების უკანასკნელ გზას. ბოლო ეპიზოდი გზა ჯიხაშკარიდან ძველ ხიბულამდე. რა მოხდა ამ გზაზე და რამდენი ხანი მგზავრობდა რეალურად პრეზიდენტი გარემოცვასთან ერთად ერთი სოფლიდან მეორემდე? ნახევარი საათი თუ 5 საათზე მეტი? აკაც სხვადასხვა და ურთიერთ გამომრიცხავ ჩვენებას ვაწყდებით. და კიდევ ერთი, ჩვენი გადაღების კულმინაციური მომენტი, იარაღით გასროლა. რა შედეგი დამთავრდა ექსპერტ კრიმინალისტის საგამოძიებო ექსპერიმენტი, რომელსაც ჩვენი გადამღები ჯგუფიც დაესწრო. მას პინძლის ჯონსონ კვარაცხელიას ჩვენებით ჯიხაშკარი გამსახურდიამ საღამოს 6 საათზე დატოვა. პრეზიდენტი გარემოცვასთან ერთად სოფელ ძველ ხიბულაში მიემგზავრებოდა. ხიბულაში ახალი მასპინძლის კარლო ღურცკაიას ჩვენებით კი გამსახურდიას სტუმრად ღამის 11 საათსა და 30 წუთზე მივიდა. მანძილი ჯიხაშკარსა და ძველ ხიბულას შორის კი სულ რაღაც 4 კილომეტრია. ჩვენ ახლა მივემართებით ძველი ხიბულის მიმართულებით. დიახ. ამ გზას ჭირდება 40 წუთიც არ ჭირდება. ალბათ ნახევარი საათი. ალბათ ნახევარი საათი. მაგრამ გზაში აღმოჩნდა რომ პრეზიდენტი გარემოცვასთან ერთად იმყოფებოდა 5 საათის განმავლობაში თუ მეტი არა. ასე გამოდის თუ ვერწმუნებით იმ ჩვენებებს, რომელიც ჩვენს ხელთაა და რომელიც მიცემულია იგივე მთავარი პროკურატურისთვის. თქვენ და კომისიის სხვა წევრები, აი რა ახსნას უძებნით ამ ყველაფერს? რომელიღაცა მხარე ცულობს. ამით აიხსნება ეს მხოლოდ და მხოლოდ და მე არ მგონია რომ სახლის მასპინძელი ცულობდეს. ციგი აღნიშნავს რომ ეს ადამიანიო ავიდაო ზემოთ სართულზე და მას მერე მეცოცხალი აღარ მინახავს. არც მე ავსულვარ ზემოთ და არც ჩამოსულა ქვემოთ. როდესაც ჯონსონ კვარაცხელიას სახლიდან გამოდიოდნენ, თუ არ ვწდები, დაცვის კიდევ ორი წევრი დარჩა. ამ სახლში ჩამოტვეს დაცვის ორი წევრი, კერძოდ ზაზა გურჯანაც და გოჩა კეკენაძე. ვინ მიიღო გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში? გადაწყვეტილება მიიღო ერთ-ერთმა ჩუბუამ და როგორც ჩანს რობიზონ მარგველამა, რომელიც იყო დაცვის ოფიცერი. აი ამ ორმა ადამიანმა მიიღეს ეს გადაწყვეტილება. აი როცა მოვიდნენ მეგზურები, ძმები, ჩუხვები, მათ ყავდათ მანქანა, გაზო 24.
ხოდა ეხლა ამაღამ ამაში ვერ ვეტევითო და ოჯახში არ არის ადგილიო და მეორე დღესო წამოვიყვან ამათო. ახედან გამომდინარე ისინი დავტოვეთ, რომ მეორე დღეს წამოიყვანდნენ და ჩვენ რო გადავედით, ნუ ოჯახში ადგილიც იყო ყველაფერი. მეორე დღეს არ მოიყვანეს, მერე მესამე არ მოიყვანეს, მეოთხე კვირბებოდნენ, ხვალ მოიყვანთ, არ მოიყვანეს. მეორე დღეს გადმოიყვანთ, არ გადმოყავდათ. აი დღეს ვერ მოასწარით, სახმებზე დავბოდით ისის და აი ასე დარჩნენ ისინი იქ მარტო, ჩვენს გარეშე და ჩვენ მათ გარეშე ვიყავით. ჯიხაშკარში მდებარე ჯონსონ კვარაცხელიას სახლისგან განსხვავებით, რომელიც მაღლობზე ტყიან ადგილას მდებარეობს, სოფელ ძველ ხიბულაში ხურცკაიების ხის სახლი გზის პირას გაშლილ ადგილასა. ჩვენ უკვე ადგილზე ვართ. აი ჩვენ მოვედით ახლა სოფელ ძველ ხიბულაში, ბატონ კონსტანტინე, ჩვენ გამოვედით ზუსტად 6 საათი იყო. დიახ. და მოვედით, დაგჭირდა დაახლოებით 30 წუთი. ფაქტია, რომ სახლი არის დაცლილი. არავინ არ ცხოვრობს და სხვა შორის ავარიულ მდგომარეობაშია, თუმცა ჩვენ შევიდეთ ამ სახლში და ვნახოთ თუ რამეს გაგვანდობს ეს იდუმალებით მოცული სახლი. სანამ იდუმალებით მოცულ სახლში შევალთ, ძირე გადახვევა. 17 წლის წინანდელ ამბებს მისი მთავარი მონაწილე პირები იხსენებენ. ჩვენ როცა, ნუ საუბრობდით, ახლა წამოწელილი ვიყავით და საუბრობდით. და პრეზიდენტმა გვითხრა, ამაღამ დაისვენეთ კარგად, ხვალ დიდი გზა გველი სადგილი უნდა გამოვიცვალოთ. და ჩვენც გავჩუმდით და რამოდენიმე ხანი გავიდა და აი სროლის ხმაზე წამოხვდით. მე რაც ვნახე თავიდან ბოლომდე, დღესაც მეორდებთ, ეგ იყო კლასიკური თვითმკვლელობა. მე რაც ვნახე, რაცაც შევხედე. ხომ არა, მე მაგ კომისიაზე ახლა ლაპარაკი, 9 კაცი როზიხარ შებედნიერო. ორი კაცი იმნაირი მაინც ჩასვი ამ 9 კაცში, რომ რაღაც პროცენტით მაინც რო უშვებდეს თვითკვლელობას. თან დაარქვი ზვიად გამსახურდიას საგარემოებათა რაღაცა შემსწავლელი კომისია. იქანა უნდა იყოს ერთი მხარეს და მეორეც, ხო? მეორე მხარე არ არსებობს იქან. არ არსებობს საერთოდ მეორე მხარე. ეს არ იყო მაგის პირველი შემთხვევა. მაგას ხეძლარში გადასახლებული რო იყო, იქაც ხონდა თვითკვლელობის მსვლელობა. ეს ვიცი მე ცოტა გამსახურდია და მისი ბიჭიდა. და ამაც მაგი არა, არც მაგი არა, მეორე მესამე ქონდა თბილისში, კიდო. თბილისში საათი. და თავის კოლხურ კოშკში. რა იცი? რა მისი ოჯახიდან ალაპარაკები. რა ვიცი და. მაგრამ ამას ვინ ამიჯერებს? ახლა არავინ არ დამიჯერებს. ვისაც უნდა დაიჯერებს, ვისაც არ უნდა, აუ ეგ ცოტას უბერავს და რაღაცებს ამატებს. მაგრამ არც აფერდასაც არ უამატებ. და უამბობ პირველად, აუ. ის ადამიანები კი, რომლებიც ზვიად გამსახურდიას მოწინააღმდეგეები იყვნენ, 17 წლის შემდეგ აცხადებენ, რომ პრეზიდენტი მოკლეს. მაგრამ აქაც არსებობს განსხვავებული ჩვენებები. ათო მარგერმა ერთ-ერთ საუბრის დროს თავის ახლობლებს თქვა, რომ მე გადაუხადე $50,000 ზვიად გამსახურდიას კურობაში. ფსიქიატრიულში ხარში ჯობია გავსინჯოთ ეგ. თენგიზი. ფსიქიატრიულში გაისინჯოს და მე შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ამისთანა გაფრენა მე არ მომისმენი. ეს $50,000-ის გადამხდელი ვიყავი, რატომ უნდა გადამეხადა? როდესაც ზვიად გამსახურდია, ყველაზე მეტს მაფასებდა მე. ზვიად გამსახურდია, მე 1%-ით აღარ მეპარება უკვე ჯერ მოიყრათა. იმიტომ იმ მდგომარეობამდე მიიყვანა ცხოვრებამ, თანამებრძოლებმა, ყველამ უღალატა. ემის გარდა ვინც გვერდში ახლდა 3-4 კაცი. პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია. იყო მოკლული. გამოვრიცხავ თვითმკვლელობას. ესე იგი, მივდივარ იქამდე, რომ ეს მოხდა, შეასრულეს, ასე ვთქვათ, ეს დავალება იმ ხალხის მეშვეობით, ვინც უშუალოდ იყო ესე პირველი წრე, ვინც მასთან ვერ შემოვიდოდა იქ უცხო. მე არ მინდა ეჭვი შევიტანო იმ ხალხში, ხო, დაუშვათ, ვინც მართლა ემსახურებოდა და ხო, არ მინდა სულმა წაძლია. პირველი ზვიად გამსახურდია ჩეჩნეთიდან საქართველოში ბრუნდება. იცის, რომ უნდა აგორდეს ახალი ტალღა. ხელცარიელი მოდის. ჩვენ ქონდა ინფორმაცია, რომ მან ჩამოიტანა ფული.
თახაც იყო გაჟღერებული $2 მილიონი. და ეს მას დუდაევმა მისცა, რომ დაჭირდება იმ შემთხვევაში. სად არის ფული საერთოდ, სადმე ჩანს? Арсад არ ფიგურირებდა. Არ გამიკვირდა თქვენ თახა, რომელიც გააჟღერა სხვადასხვა ხო პირველ ძალიან პატარა. Ура, ра, тасмом 50000 არის. Ку гверчи ик миллион нахевари 2 миллиони гидэс, машин танха უკვე სხვა არის. О, უკვე сума ხოდარად იმოქმედებს, აძლევს კალს. ახლა ლაუბრუნდები ძველ ხიბულაში და განვაგზობთ პრეზიდენტის სიცოცხლის ბოლო წუთების სურათის აღდგენას. მასპინძლის სახლი ორსართულიანია, მრავალი ფანჯრითა და ეზოდან სამი შესასვლელი კარით. კარლო ხურცკაია და მისი ოჯახის წევრები ამტკიცებენ, რომ გვიან ღამით მოსვლისთანავე პრეზიდენტი პირდაპირ მეორე სართულზე ავიდა, ისე რომ მათ მხოლოდ მიესალმა. ძველ ხიბულაში კომისიის წევრების სტუმრობის მიზანი საგამოძიებო ექსპერიმენტის ჩატარებაა. რა სიმძლავრის ხმა იქნებოდა გასროლის დროს სახლში? პროფესიონალი კრიმინალისტი ექსპერიმენტს ჩვენი გადამღები ჯგუფის თანდასწრებით ატარებს. ეს სახლი არის საკმაოდ მოძველებული, ამიტომ მაქსიმალურად ფრთხილად უნდა ავიდეთ. ბატონი კონსტანტინე გამსახურდია, პირველი პრეზიდენტის შვილი, კომისიის წევრები არიან ჩვენთან ერთად და დღეს ჩვენ ვატარებთ აქ საგამოძიებო ექსპერიმენტს. ამას ყველაფერს რამდენიმე წამში ნახავ, მე ვითარო მაქსიმალურად ფრთხილად უნდა ვიმოქმედო. მე მესმის, რომ ძალიან ემოციურია ეს ყველაფერი თქვენთვის. მოწყვეთა მტკიცებით, აი აქ ამ საწონზე თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე, ზვიად გამსახურდია. ჩვენ ამ მოწმეებისგან მოსმენილი გვაქვს ძალიან ბევრი არადამაჯერებელი და სრულიად არაადეკვატური განცხადებები და ჩვენ გვაქვს სრული საფუძველი, რომ ეჭვი შევიტანოთ მათ ნამდვილობაში. ამხელა სიძლიერის იარაღის გასროლის შემდეგ დაუყოვნებლივ დგება ბესარიონ გუგუშვილი, გადის მეორე ოთახში და ეძახის ბიჭებო პრეზიდენტს გული ერევა. ეს არის ნორინკოს ტიპის იარაღი, ნორინკოს მოდელის იარაღი, გააჩნია იგივე ლულის სიგძე, უძრავი ლულა და ნუ ტყვიის მოძრაობის და მექანიზმების მოძრაობის მიხედვით ანალოგიური მიახლოებითი ხმა აქვს. Ну, შეიძლება ცოტა ნაკლები კონდეს ოდნა. ცოტა ნაკლები. დანარჩენი პარამეტრებით ყველანაირად აკმაყოფილებს. ერთადერთი შესაძლებელია კამერა დარჩეს, რომელიც დააფიქსირებს ხმას, გასროლის ხმას. კი ბატონო. ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა დავდოთ ისევე ხილავდოთ, შემოვედით. ყურადღება, მიმდინარეობს გასროლა. ამის შემდეგ კომისიას აინტერესებს გაიგებდნენ თუ არა გასროლას მეზობლები. ჩვენ მეზობელ სახლში გადავინაცვლებთ. 17 წლის წინ აქ ხის სახლი იდგა. ახლა ახალი რკინა ბეტონის სახლია. ფანჯრები და კარები დახურულია. ეს ექსპერიმენტის ერთ-ერთი პირობაა. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი ექსპერიმენტის მეორე ნაწილს. ჩვენ გადმოვედით მეზობელ სახლში და ახლა აქ ველოდებით გასროლის ხმას, თუ როგორ გავიგონებთ ამ ხმას. ამას აღბეჭდავს, უფრო სწორად აიღებს ჩვენი მიკროფონი ამ ხმას. ჩვენ შეგვიძლია უკვე დაურეკოთ მეზობელ სახლში ჩვენს ექსპერტ კრიმინალისტს და ვთხოვოთ, რომ მან გაისროლოს. ჩვენ მზად ვართ ექსპერიმენტის დასაწყებად, შეგიძლიათ გაისროლოთ. ყურადღება, მიმდინარეობს გასროლა. ოღონდ არის მისაც. და სიტყვით, ბატონ კონსტანტინე. ხმა იყო საკმაოდ მჭახე და შეუძლებელია, რომ ეს ხმა გამოეპაროს თუნდაც ქართულ დიასახლის, რომელიც ფუსფუსებდა ამ სამზარეულოში იმჟამად. ზვიად გამსახურდია სიკვდილის შემდეგ. ბევრი ისეთი ადამიანი გარდაიცვალა ან მოკლეს, რომელთაც შესაძლოა მნიშვნელოვანი ჩვენებები მიეცათ. გენერალი გია გულუა მოკლეს 1994 წელს ორ თანამშრომელთან ერთად. ზურაბ შონია მეცახელად პუშკინა. ბადრი ზარანდიას მოადგილე მოკლეს 1994 წელს. ბადრი ზარანდია მოკლეს 2003 წელს ზუგდიდში, კაფეში. გუჯუჯი ებრალიძე, ბატალიონ ჩიხას მეთაური. ანზორ მებონია, ზვიად გამსახურდიას ერთ-ერთი ბოლო მასპინძელი. ვალიკო ზარანდია, ადამიანი, რომლის ოჯახშიც მიასვენეს პირველი პრეზიდენტი. ლუდმილა ავშილავა,
ზვიად გამსახურდიას ბოლო მასპინძელი. ახლა კი რუკაზე გაჩვენებთ ზვიად გამსახურდიას მარშრუტს როზნოდან საქართველოში დაბრუნების შემდეგ. თქვენ ხედავთ ბოლო რამდენიმე კვირის გადაადგილებას. ამ რუკაზე კარგად ჩანს თუ როგორ მოძრაობდა პრეზიდენტი გარემოცვასთან ერთად. ის იძულებული იყო ხშირად შეეცვალა ადგილსამყოფელი და ხანდახან უკვე გავლილ ადგილებში თავიდან უწევდა გადაადგილება. ეს გამოწვეული იყო იმით, რომ მოწინააღმდეგეები გამსახურდიას მთელ სამეგრელოში ეძებდნენ. Ახლა კი ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია კონსტანტინე გამსახურდია, პირველი პრეზიდენტის შვილი და დროებითი საპარლამენტო კომისიის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონ კონსტანტინე, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით ბატონო. ჩვენ სამეგრელოშიც ერთად ვიმყოფებოდით, თქვენი კომისიის წევრები და ჩვენი გადამღები ჯგუფი და იქაც რაღაც ახალ გარემოებებს ჰქონდა ადგილი, ბევრი ახალი ინფორმაცია მიიღეთ პირადად კომისიის წევრებმა დღეს ამ ეტაპზე, კომისიის მუშაობის ამ ეტაპზე. გამოიკვეთა თუ არა რაიმე ესეთი კონტურები, რომელიც გაფიქრებინებთ, რომ ეს იყო კვლელობა ან ეს იყო თვითკვლელობა? მე მინდა დავიწყო ჩემი საუბარი როსტოვის დასკვნით, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ 2010 წლის თებერვალში. ჩვენ ვიმყოფებოდით, მე გულისხმობ, კომისიის დელეგაციას მოსკოვში და მოვიპოვეთ ეს დასკვნა. მე მინდა პირდაპირ წაგიკითხოთ ამონარიდი ამ დასკვნიდან. დიახ. თავის კალაზე აღმოჩენილი ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობა შესაძლებელია მიყენებული იყოს ახლო მანძილიდან გასროლით ჭვარტლის გავრცელების ფარგლებში. არ არის გამორიცხული მიბჯენასთან მიახლოებული მდგომარეობა, რაზედაც მეტყველებს ახლო მანძილიდან გასროლის ფაქტორები, კერძოდ შემავალი ხვრელის მიდამოებში და მის ნაპირებზე სურმის, იგივე სტიბიუმის არსებობა. ჩვენ გვაქვს ასევე ექიმი დავით ჯალაღონიას ჩვენება, რომელმაც ინახულა ზვიად გამსახურდია რამდენიმე დღის გარდაცვლილი, ინახულა ცხედარი, ვგულისხმობ. იგი აღნიშნავს, რომ გატეხილი არ ყოფილა ძვალი თვალის უპესთან, იყო შემავალი ჭრილობა, იყო ცოტაოდენ დენთის კვალი, მაგრამ ის არ საუბრობს, მე ვიმეორებ, არ საუბრობს ორმაგ ნახეთ ჭრილობაზე, ანუ ეგრეთ წოდებულ სტანცმარკაზე. ყველამ, ვისაც გააჩნია ელემენტარული წარმოდგენა სასამართლო მედიცინაზე, იცის, არის სტანცმარკა. ეს არის ან ვარსკვლავისებური, ან ორმაგი ნახეთქით, ჯვარედინი ნახეთქით ჭრილობა, რომელზეც მეტწილად, როგორც წესი, არის ასახული პისტოლეტის კვალი, ანუ მიდებული პისტოლეტის კვალი. როდესაც როსტოვის დასკვნა საუბრობს ახლო მანძილიდან გასროლით, ნუ მიბჯენასთან მიახლოებული, თუმცა დააკვირდით, ისინი არ ამბობენ, რომ ეს მიბჯენით იყო. აქ კონკრეტულად მაინც არ არის ბატონო. არა, იცით როგორ არის? მე რამდენიმე სპეციალისტთან მქონდა საუბარი, მაშინაც როდესაც ჩვენ მუშაობდით ფილმზე და ახლაც. დიახ. მათ განმარტეს და ეს იქნება ჩვენს დასკვნაში, შავით თეთრზე, რომ ახლო მანძილი გულისხმობს 50 სანტიმეტრს. დიახ. ხოლო მიბჯენასთან ახლოს, აი მაქსიმუმი არის ალბათ 1-5-6 სანტიმეტრი. მე ვერ წარმომიდგენია პირადად თვითმკვლელი, რომელიც მაგალითად 50 სანტიმეტრით ან 40-დან 30 სანტიმეტრით მოშორებით დაიჭერს პისტოლეტს. ეს არის სრული უაზრობა. როსტოვის დასკვნაზე ჩვენ კიდევ ცლად გვექნება, ვთქვათ, გადაცემის მეორე ნაწილშიც ლაპარაკი, რომელიც ერთი კვირის შემდეგ გავა. ახლა მე მინდა აი ამ გზასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ ესე დავასათაურეთ გადაცემა, პირველი პრეზიდენტის უკანასკნელი გზა. საინტერესოა, დღევანდელ გადაცემაში ჩვენთან მოხვდა იგორ გიორგაძის, კიტოვანის და სხვების ჩვენებები. თქვენთვის რამდენად ფასეულია ეს ჩვენებები, რომელსაც ეს ადამიანები აძლევენ, გიორგაძე, კიტოვანი და ისინი პირდაპირ, უფრო სწორად გიორგაძე პირდაპირ ამბობს, რომ ეს იყო კვლელობა. ხომ არ არის აქ ედუარდ შევარდნაძეზე განაწყენების მომენტი თქვენი აზრით? ის მათ ჰქონდა დაპირისპირება და შემდეგ გიორგაძე სწორედ ამიტომ წავიდა საქართველოში. მე ვთვლი, რომ ჭეშმარიტება არ უნდა იქნეს იმის გამო დეგრადირებული, რომ თქვათ, იგი შესაძლოა ოდიოზური ადამიანის, ნუ საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის ოდიოზური ადამიანის პირიდან არის გახმოვანებული. ჩვენ იმას კი არ უნდა მივყვეთ, თუ ვინ ამბობს ჭეშმარიტებას, არამედ ანუ ამა თუ იმ აზრს, არამედ თავად ამ აზრში რა დევს. აი ეს არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი. და მე მიმაჩნია, რომ გამომდინარე იქიდან, როგორც ჩვენ გვაწვდიან თვითმკვლელობის ვერსიას, არის ამაში ძალიან ბევრი არადამაჯერებელი ნიუანსი და დეტალი. ძალიან ბევრი.
და ყველაფერს ამას კომისიის საბოლოო დასკვნაში ჩვენ აღნიშნავთ. მე საერთოდ ვარ წინააღმდეგი, რომ ადამიანები, რომლებსაც ჯერათ თქვა თვითმკვლელობის ვერსია, ჩვენ მოვიძულოთ ეს ადამიანები გავრიყოთ, ეს ადამიანები გამოვაცხადოთ მოღალატებად და დავაბრალოთ მათ ასათი რამ. მე მხოლოდ და მხოლოდ თავიდანვე ვთხოვე ასეთ ადამიანებს. გემუდარებით, დაგვარწმუნეთ, დაგვაჯერეთ თქვენი პოზიციის ისტორიაში და მე გადმოვალ თქვენს მხარეს. მაგრამ ეს ასე არ მოხდა. ვის გულისხმობთ ამას? ყველას, ვისგანაც მომდინარეობს თვითმკვლელობის ვერსია. და ეს მომდინარეობს სამი ადამიანისგან. რომლებსაც თავისი თვალით ეს არ უნახავთ, მათ გაიგონეს ხმა, გაეღვიძათ და მათი ლოგიკა არის დაახლოებით ასეთი. აბა სხვა რა უნდა ყოფილიყო? ერთ-ერთი მე როგორც ხვდები ჩვენი გადაცემის სტუმარი ბესარიონ გუგუშვილიც არის და მასაც საუბრობთ. დიახ, ვინაიდან იგი გასულია საქართველოს სამართლებრივი სივრციდან, საქართველოს პარლამენტმა კერძოდ წერილს ხელი მოაწერე მე კომისიის თავმჯდომარემ და ვიცესპიკერმა ბატონმა მიხეილმა ჭავარიანმა მივიმართეთ ფინეთის გენერალურ პროკურორს ბატონ მატი კუსიმაკის. დიახ. და ვთხოვეთ რომ ის შეკითხვები დაუსვან თვითონ ბატონ ბესარიონს. რომელიც მისთვის უნდა დაესვა კომისიას. ბატონი ბესარიონი იქნება ჩვენი სტუმარი, ჩვენ დაუსვავთ მას შეკითხვებს, მაგრამ მანამდე ბატონ კონსტანტინე, აი ბესარიონ გუგუშვილმა ერთ-ერთ თავის ინტერვიუში, საგაზეთო ინტერვიუში თქვა ასეთი რამ, რომ კომისიაში უკვე არიან ის ადამიანები, რომლებიც უკვე ამტკიცებენ, რომ ეს არის ეს იყო მკვლელობა და მათ შინაგანად უკვე შეერათ, რომ ეს არის მკვლელობა და ეს ხომ არ შეუშრისო ხელს ობიექტურობის დადგენას. თქვენ დაფასებით. ეს იმის ბრალია, რომ ადამიანებმა, რომლებმაც გავრცელეს თვითმკვლელობის ვერსია, არადამაჯერებლად წარმოადგინეს ეს ვერსია. არის კომისიაში რომელიმე წევრი, რომელიც თქვა თვითმკვლელობის ვერსიას უფრო ემხრობა ვიდრე მკვლელობის? ნამდვილად განიხილებოდა თვითმკვლელობის ვერსიაც. მე მინდა გითხოთ ედვარდ შევარნაძესთან დაკავშირებით, კომისიამ ვერ მოახერხა მისი დაკითხვა, ეს საკითხი როგორ იდგა? მან განაცხადა უარი თუ რა პრობლემები შეგექმნათ ამის შესახებ, რომ მოუთხრეთ მაყურებელს? პრობლემები ჩვენგან არ ყოფილა არანაირი, ჩვენ ყოველთვის მზად ვიყავით და ახლაც მზად ვართ შესახვედრად მასთან. რასაკვირველია, ფორმატს ჩვენ განსაზღვრავთ აქ. ჩვენ არ შეგვიძლია, რომ ვიღაცამ ჩვენ განგვისაზღვროს რა ფორმატში უნდა მოხდეს ეს. შევარდნაძე რა ფორმატი აძლევდა ხელს, თუ საიდუმლო არ არის? ალბათ უფრო შინაურული და ჩვენ ასეთ მოწვევებს ვერ მივიღებთ. ესე იგი, აქ უნდა იყოს საქმიანი ფორმატი ჩემის აზრით და მაგრამ ჩვენ ვიტოვებთ იმეც, რომ ეს პრობლემა მოგვარებადია. გასაგებია და ჩემი ბოლო შეკითხვა, როდის იქნება საბოლოო დასკვნა და თქვენ რას ფიქრობთ ამ ეტაპზე? ამ კომისიამ, ეს კომისია შეძლებს გასცეს პასუხი კითხვას, ეს იყო მკვლელობა თუ თვითმკვლელობა? ნამდვილად შევძლებთ გასცეს პასუხი და პასუხი იქნება მეცნიერული. და როდისთვის უნდა ელოდო საზოგადოება საბოლოო დასკვნას? საზოგადოება საბოლოო დასკვნას სავარაუდოდ უნდა ელოდოს ამ წლის ბოლოს ან იქითა წლის თებერვლის დასაწყისში. ირადად ჩემი პოზიცია რაც შეეხება ზვიად გამსახურდიას მკვლელობას თუ თვითმკვლელობას, მე ასე მოგახსენებთ. მე ასე ვფიქრობდი რამდენიმე წლის წინაც, ასე ვფიქრობ ახლაც. მას თავი არ მოუკლავს, მან თავი შეაკლა. აი ეს არის ჩემი პოზიცია. ბატონ კონსტანტინე, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე შეგახსენებთ, კონსტანტინე გამსახურდია პირველი პრეზიდენტის შვილი და დროებითი კომისიის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი. და ახლა კი გთავაზობთ პირდაპირ ჩართვას ფინეთიდან. ჩვენი სტუმრები არიან ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების პრემიერ-მინისტრი ბესარიონ გუგუშვილი და ემიგრაციული მთავრობისა და მთავრობის პრეზიდიუმის წევრი იოსებ ხუდუშაური. ბატონებო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. გამარჯობა. თავდაპირველად შეკითხვები მექნება ბატონ ბესარიონთან. ბატონ ბესარიონ, თქვენთვის ცნობილია, რომ დროებით მას საპარლამენტო კომისიამ ჩაატარა საგამოძიებო ექსპერიმენტი სოფელ ძველ ხიბულაში, საუბარია გასროლის ეპიზოდზე. რას ფიქრობთ ამ ექსპერიმენტზე, რომელიც ამ სოფელში ჩატარდა, იმ ოთახში, ძველი ხიბულის სახლის, ხურცკაიების სახლის ოთახში? ეს ეგრეთ წოდებული კომისია მძვინვარეთ არაპროფესიულია. მარტო ის რა დღესო კოკო გამსახურდიამ და კომისიის სხვა წევრებამ მხოლოდ ეხლა ხანს რობიზონ მარგველანთან გასაუბრების დროს გაიგეს თურმე, რომ იმაში, რა ქვია, სტეჩკინში მაკაროვის ტყვიები მიდის.
ისე ეს ისიც რაც ნახე მე ხა ტელევიზორში ვნახე აი ანონსში ის ისა ისიც არაპროფესიულად იყო ჩატარებული ცარელა ოთახში ესა რა ქვია სადაც დიდი რეზონანსია სადაც ავეჯი არ არის ნორმალურად სადაც არ არის თეთრეული სადა ასე შემდეგ ლულა იყო მიმართული ჰაერისკენ რო ხმა მეტი ყოფილიყო არაპროფესიონალიზმი მეტი არაფერი რა უნდა ვთქო მეტი ესე ყველაფერი მიმართული იქითკენ რომ რამენაირად რაღაც შედეგები მიიღო რომ ხალხი მოატყუონ კიდე ერთხელ ანუ თქვენთვის აბსოლუტურად არაფრის თქმელი იყო ეს ექსპერიმენტი რაც ამ კომისიამ ჩაატარა. მე მაგ მეორე შეკითხვა ეს ეხება სოფელ ჯიხაშკარს და კონკრეტულად ჯონსონ კვარაცხელიას ჩვენებას. საკითხი დგას ასე, რომელ საათზე გავიდა პრეზიდენტი და მისი გარემოცვა ჯონსონ კვარაცხელიას სახლიდან. ამ ეპიზოდს რაც შეეხება 7 ადამიანის მონათხრობია აქედან 6-ის ჩვენება და მონათხრობი ემთხვევა ერთმანეთს, მაგრამ აი ოჯახის მასპინძელი ჯონსონ კვარაცხელი ამბობს, რომ საღამოს 6 საათზე დატოვეთ თქვენ ჯიხაშკარი. მეორე მასპინძელი უკვე ძველ ხიბულაში ამბობს, რომ 11-ის 15 წუთზე ან 12-ის ნახევარზე დაახლოებით ესე მიხვედით მის სახლში. აი 5 საათიანი მონაკვეთია და თქვენი აზრი გვაინტერესებს ამ საკითხზე. რამდენ ხანში დაფარეთ ეს გზა? იყო თუ არა ნამდვილად შუალედი გზაში 5 საათი? აი, მანდ ერთი რამე ამ თავარი მაინც თავარი არის მეთოდი ჩანს აი ამ კომისიის მუშაობის. მეთოდი ჩანს, მაგას აი რუსულად პრიძირკი რო ქვია, გამოკიდება. რამე იქნებ იპოვონ უზუსტო რო გამოეკიდო. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, ვინც თქვენ მე მგონი იყავი თქვენი გადამღები ჯგუფი იყო იქ კვარაცხელიასთან სახლში. იმ სახლ ის სახლი თვითონ ისეთ ადგილას დგას, რომ მთელი სოფელი ხედავს იმ სახლს ეზოს და ჩამოსასვლელ გზას. 6 საათზე როცა ჯერ კიდე სინათლეა, როცა სოფელში სიცოცხლე დუღს. მოგესმებათ 6 საათი სოფელში არის, როცა ყველა სამუშაოს მორჩა, მეზობლებთან გადასვლა, გადმოსვლა ასე შემდეგ. მაგდროს ხალხის ყურადღების ძალიან მახვილია ყურადღება. როგორ გამოვიდოდით მაგდროს ჩვენ აი მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ვიმალებოდით, არც ერთხელ გადასვლა არ გაგვიკეთებია სინათლის პერიოდში. გამდიოდით გვიან ღამით, როდესაც სოფელი დაიძინებს, როცა მიმსვლელები არ არის. და ეხა რა მოხდა იმ კაც შეეშალა 20 წელიწადი გავიდა და აღარ ახსოვს ზუსტად, მაგრამ აი ეგ არის რომ კომისია აგროვებს არა სერიოზულ მასალებს, არამედ აი როგორც ეხა წყალწაღებული ხავსზე ეჭიდებიან. ესეც არის ერთ-ერთი ხავსი. ბატონ ბესარიონ, სანამ ბატონ იოსებს დაუსვამ შეკითხვას, იქნება აქ დაგვიზუსტო დაახლოებით რამდენი ხანი დაგჭირდათ იმისთვის რომ მისულიყავით ეხა ზუსტად როგორ გითხა საათი არ დამინიშნე ეგ იყო რაღაც ნახევარი საათი 40 წუთი რაღაცა ესეთი ძალიან არა მაგ სხვა ამბავია ისიც უფრო მნიშვნელოვანი ჩვენ უნდა გადავსულიყავი წინა დღეს დიახ და წინა დღეს ვიადი არ წამოვიდა იმიტომ ცუდათ ვარ და ვერ ვივლია მანქანა იშოვეთო ავტომანქანაო თქო აი ეს არის მანდ არსებითი რომ წინა დღეს არ გადავედით და მაინც და მაინც ესე იგი მოითხოვა რომ გინა თუ არა მანქანა მოიყვანეთო და დანარჩენი დეტალებია, უფრო მნიშვნელოვანი დეტალი ის არის და ყველა დაადასტურებს ამას, რომ გადასვლა უნდა გაკეთებინა წინა დღით. და ავანტყოფობის გამო, იმიტომ რომ ვეღარ დადიოდა, მოითხოვა რომ მანქანა მოიყვანეთო. და გზაში ვიყავით 9:30 საათი, 40 წუთი შეიძლება, არ ამგონია. ბატონო ბესარიონ, აი ეს ჯიხაშკარის ეპიზოდი რაღაცნაირად რომ ამოვწუროთ. ჯონსონ კვარაცხელია კიდევ ერთ რაღაცას ამბობს, რომ გამოზამთრებას აპირებდით ჯიხაშკარში და ეს რამდენად შეეფერება სინამდვილეს, ან საიდან შეიძლება ცოდნოდა ჯონსონ კვარაცხელიას პრეზიდენტი და მისი გარემოცვა რომელ ადგილას რამდენ ხანს დარჩებოდა? მე წაკითხული მაქვს ის მეორე აქტისაცა ეგ წერია. იქ წერია სიტყვასიტყვით ასეთი რამე, რომ ესე იგი ვითომ ზვიად გამსახურდი აპირებდა არა თუ გამოზამთრებას ჯიხაშკარში, ანუ ბინაში, რომელიც პრინციპში უკვე გაყიდული იყო იგივე კოკოს კომისიის აზრით, იმიტომ რომ გუჯუჯი ებრალიძე უკვე დაჭერილი იყო, ვინც იცოდა რომ იქ ცხოვრობდით. არა თუ არამედ მეტიც, ესე იგი იქ უწერიათ, რომ თურმე ზვიადი აპირებდა მეორე გაზაფხულზე დაეწყო ომის ახალი ეტაპი. გესმით, კაც რომელსაც 3-4 კაცი ყავდა გარშემო, ესე გიჟი ყოფილა, გიჟი გადარეული და აპირებდა ჯეთ იმ ბინაში დარჩენას თვეობით, სადაც რომელიც უკვე პრაქტიკულად გაყიდული იყო. სწორედ მაგიტომ გადავედით, რომ ის ბინა უკვე გამჟღავნებული იყო. თუ გამჟღავნებული არ იქნებოდა, რატო წავიდოდით იმ ბინიდან? და მეორე ის, რომ ესე იგი ეს ადამიანი ესე მდგომარეობაში ჩავარდნილა, რომ გარშემო 4-5 კაცი ყავდა. თუ ეგ მოგეხსენება, იცით რა უმზეა თან ლაპარაკი? ლაპარაკი იმაზე, რასაც თქვენ ეძახით სამოქალაქო ომს.
ზმათა სისხლის ღველი ომის ხელახლა გაჭაღებას ფიქრობდა ეს კაცი თუ. ის აქ დიდი ბოროტებაა ჩადებული, ის კომისია არის სპეციალურად იმის რომ ზვიად გამსახურდეს სახელი გაუტეხო. ბატონ იოსებთან მაქვს შეკითხვა, აი თქვენ კომისია ახსენეთ და თქვით რომ იმიტომ აშექმნილი რომ ზვიად გამსახურდია სახელი გაუტეხოს. ბატონ იოსებ, მე მაინტერესებს ამ კომისიასთან დაკავშირებით შეფასება, პოლიტიკური შეფასება. ბატონ ბესარიონი არაპირებს რომ ითანამშრომლოს ამ კომისიასთან და აქ საინტერესოა ზუსტად ეს პოლიტიკური შეფასება თქვენი მხრიდან და გისმენთ. დიახ. ძალიან კარგად ახსენით და ასე არის, დიახ. ბატონ ბესარიონს არავითარი სურვილი არ გააჩნია ითანამშრომლოს დღევანდელ უკანონო ხელისუფლებასთან და მითუმეტეს კიდევ ამ ხელისუფლების მიერ დანიშნულ კომისიასთან, შექმნილ კომისიასთან, რომლის მიზანიც არის ძირითადად ეროვნული მოძრაობის და ზვიად გამსახურდიას ყველაზე ერთგული ხალხის დისკრედიტაცია. ჩემი აზრით ამ კომისიის მიზანი არის ის არის რომ ერთხელ და სამუდამოდ წერტილი დაესვას ლეგიტიმურობის აღდგენის საკითხს, რომ საქართველოში საერთოდ აღარ არსებობდეს ამაზე საუბარი, რომ ხალხმა, ქართველმა ერმა დაივიწყოს ყველაფერი ის, რაც მოხდა, რაც განიცადა სამხედრო პუჩის შემდგომ. ჯერ ამ კომისიას დასკვნა არ დაუდია, საბოლოო დასკვნა. თავიდანვე რამდენად სწორია ასეთი უნდობლობის გამოცხადება თქვენი მხრიდან? სამაგიეროდ არსებობს შუალედური დასკვნები და არსებობს ამ გამოძიებასთან, ეგრეთ წოდებულ გამოძიებასთან, გამოძიებასზე მიძღვნილი გადაცემები, სადაც ცალსახად ხდება ბატონი ბესარიონის და დაცვის წევრების დისკრედიტაცია და მათ სიმართლეში ეჭვის შეტანა. ბატონ ბესარიონ, თქვენ გითხავთ ამჯერად კომისია მოიპოვა ჩვენებები, ჩაწერა თავად ჩვენებები იგორ გიორგაძის და თენგიზ კიტოვანის. გიორგაძე პირდაპირ ამბობს, რომ ეს იყო მკვლელობა. თქვენი აზრით, რატომ არის ასეთი პირდაპირი იგორ გიორგაძე, რატომ არის ასე დარწმუნებული? ხშიათ ამბობენ, რომ ამათ რაღაც დაამტკიცეს თითქოს, გინ კიტოვანია, გინ გიორგაძე. არაფერი არ დაუმტკიცებიათ. რომელიმე მამტკიცებელი საბუთები აქვთ? ვიდეო ჩანაწერი, აუდიო ჩანაწერი, მოწმეები, ვინმე წარმოადგინა? და კიდევ ერთი შეკითხვა. კონსტანტინე გამსახურდია ჩვენთან ინტერვიუში განაცხადა, რომ მან მიმართა ფინეთის პროკურატურას, რომ ის შეკითხვები, რაც აქვს ბატონ ბესარიონთან, ფინეთის პროკურატურამ დაუსვას. ამ შემთხვევაში თქვენი პოზიცია როგორია? ფსიქიატრს მიმართოს, ფსიქიატრს. გასაგებია. ფსიქიატრს მიმართოს, ურჩიეთ, ხო? ბატონ ბესარიონ, გადავიდეთ ძველი ხიბულის ეპიზოდზე, ანუ დაუბრუნდეთ რაღაც ამ დეტალებს. ხიბულაში წასვლა როგორ გადაწყდა? ან საერთოდ როგორ წყდებოდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილას გადასვლა და ჩვენ ვიყავით ეს სახლი მდებარეობს ქუჩის პირას, ჯიხაშკარის სახლი შედარებით უსაფრთხო ადგილასაა, ძველი ხიბულის სახლი, ასე ვთქვათ, ქუჩის პირასაა. თქვენ გქონდათ რეალურად არჩევანი თუ აი ესე სპონტანურად გადადიოდით ერთი სახლიდან მეორეში? რა თქმა უნდა, და ნიშანდობლივია, რომ არავითარი გეგმა წინას არ შედგენილი იმ შემთხვევაში, თუ ის კოლაფსი მოხდებოდა და ის კატასტროფა, რომელიც ჩვენ ძალებს მოუვიდა სამეგრელოში, ბოლოს გამოიყო არავითარი გეგმა ასეთ პირობებში მოქმედების არ არის. თუმცა მე უზენაესი საბჭოს პრეზიდიუმზე, მთავრობის პრეზიდიუმზე ზუდგვიჯი რავაყენე საკითხი. კი ბატონო, შეეხა კარგად მიდი საქმეები და ველოდები თვალზე თბილისში ჩასვლას, მაგრამ რომ მოხდეს კატასტროფა, რას ვახშვებით მეთქი? და გამოიყო არავითარი გეგმა ამ შემთხვევისთვის არ არის. არ არის ბანაკები მთაში, არ არის პარტიზანული მოქმედებისთვის არაფერი შემზადებული. და გამოიყო შემთხვევით აღმოჩნდით ტყეში ისეთ პირობებში, როცა არავითარი გეგმა საწავიდეთ, ვისთან შევაფაროთ, ვინ არის სანდო, ვინ არ არის სანდო, არ ვიცოდი. და ესე იგი, ეს ასარჩევად კი არ იყო, საწავიდოდით პირიქით. ძალიან დიდი ისჭირდებოდა ძებნა, რომ ვინმე შევეფარებიათ. ეს ადამიანს იცით რა ხდება? აი კოკოს და სხვა კიდე ამ კომისიების მთავარი ის რა არის, იცით? აი როგორ ვთქვა, ის საზიზღრობა, რომ ზვიად გამსახურდია უნდა მაოხრებელ მკვდრად აქციონ.
იმიტომ რომ ისე გამოვიდა რომ საცა ჩვენ ფეხი მივდგი და ზვიად გამსახურდიან ფეხი მიდგა ყველა ოჯახი მოისპო აი დგინაც იქ როიყავით ხიბულაში და როიღებდი ვერ მიაქციეთ ყურა დღება რომ ის სახლი ცარიელია დიახ მივაქციეთ რა თქმა უნდა და რამდენი ეგეთი სახლი რამდენი ეგეთი სახლი დაცარიელდა და კოკოს ისე წარმოადგენს საქმეს რომ ის საცოდავი ხალხი ის პატიოშაი ხალხი ვინ შეგვიფარა რისკი გაწია სიცოცხლის და ოჯახის იმ ხალხს აშავებს გესმის ეს გარეწარი ეს და იმ ხალხს ვინც თავი გაწირა თავიზოდე თვითონ ვირთხასავით იმარელებოდა შვეიცარიაში აი იმ თავგანწირულ ხალხს უოხრებს ოჯახებს ჯერ მაგას აკეთებდა მანანაარჩვაძე და მოუოხრა იმ ხალხს ოჯახები და გადააქცია ზუიადი მაოხრებელ მკვდრად და თავის ოჯახიც მოუაოხრა და ეხლა იმის ესტაფეტა აიღო კოკო კოკო არ ქმნის ზუიადისგან მაოხრებელ მკვდარს ბატონ ბესარიონ თქვენ და მართლაც დაითვალეთ ესე იგი რამდენი ოჯახი მოოხრდა ის ხალხი ვინც გულღიათ მიიღო აი იმ გაჭირვებაში და მიგვიღო და ზუიადი მიიღო პირველ რიგში მიიღო უპატრონა რისკი გაწია ის ხალხი მოაოხრეს ამ გარეწრებმა ბატონ ბესარიონ თქვენ გსურთ რაღაცის თქმა კიდევ დამატებით მაგრამ მანამდე ერთ შეკითხვას მოვასწრებ კომისია ასევე ამბობს რომ დაცვის გარეშე იყო 6 დღის განმავლობაში ზვიად გამსახურდია დარჩენილი იტყვილებიან ყველაფერს იტყვილებიან დაცვა ჯეთი მაგ კომისიას თუ ოდნა პროფესიულად მუშაობა შეეძლო პირველ რიგში აი ამ საკითხის სამართლებრივი მხარეები უნდა გაერკვია აი დაცვა რას წარმოადგენდა იურიდიული თვალსაზრისით სამართლებრივი თვალსაზრისით ეს იყო დაცვა თუ უბრალოდ თანამებრძოლები იყვნენ ზვიად გამსახურდიას და მე რას ვქვია დაცვის გარეშე დარჩა რა არმიის გარეშე არ დარჩა ტრანსპორტის გარეშე არ დარჩა რადიოს გარეშე არ დარჩა რა რესურსი გააჩნდა მაშინ გინათ ამ დაცვას რო ეძახით ადამიანმა რო იმუშაოს დაცვამ რესურსი გჭირდება თქვენ რო იმუშაოთ გენაცვალი გჭირდება თარხი აგერ ფინეთიდან გადაცემა რადიო აპარატურა და ყველაფერი რა უზრუნველყოფა ქონდა იმ დაცვასთან ჩვენ მთლიანად არავითარი უზრუნველყოფა არ ქონდა და ესეთ ადამიანს რომელსაც რესურსი არ გააჩნია რაღაც მოთხოვნილებებს უყენენ გასაგებს რომელსაც არ უხდი გასაგები ბატონ ბესარიონ საზიზღრობა მთლიანად ეს ამ საკითხზე ბევრი შეკითხვა ჩვენი დრო იწურება ამიტომ მე მინდა რომ თქვენ გსურდათ რაღაცის თქმა თქვენ ახლა მთელი საქართველო გისმენთ და მე გაძლევთ ამ დროს რომ ასე ვთქვათ მაყურებელს მიმართოთ პირდაპირ მე მინდა პირველ რიგში ერთ პატარ სიტყვას მევიტყვი და მე ბატონი იოსები გეტყვი ძალიან არსებით იმას მე მინდა აი ხალხს ვინ შეგვიფარა ჩვენ ვინც გვიპატრონა იგივე გუჯუჯი ებრალიზის ოჯახს ბადრი ზარანდიას ოჯახს ბოდიში მოუხადო რომ ჩვენი შეფარებისთვის ჩვენი პატრონობისთვის ჩვენზე ზრუნვისთვის ოჯახები მოუოხრეს ამ გარეწრებმა მე უხდი ბოდიშს და ყველა სამეგრელოში ვინც შეგვიფარა და ვინც იმის გამო რომ ზვიად გამსახურდია შეიფარა დღემდე აწამებენ და აწვალებენ ეს თახსირები ყველას ბოდიშს გიხდით მე გენაცვალე მაგრამ იცოდეთ რომ ეს ქვეყანა არის სატანის სამეფო და სატანა მეფობს დღეს საქართველოში და სატანა ზეიმობს უნდა მოითფინოთ თქვენ მართლები ხართ და თქვენ შვილებს უთხარით ჩემგან ვისაც ჩემი გჯერათ რომ თქვენ ხართ მართლები და თქვენ ზვიად გამსახურდიათვის ეროვნული ხელისუფლებისთვის არ გიღალატიათ გუჯუჯი ოჯახი გუჯუჯის ოჯახს ვეუბნები ბადრის ოჯახს ბადრი პატიოსნად გამოცხადა გამსახურდიათ ვერ დაგიცავ ჩემი ათით კაცით ვერ დაგიცავ თუ მოვლენ დიდი ძალებით. გაეცალე მანდედან. გასაგებია. აი ესაა ჩემი განცხადება 2-0 სიტყვა. 2-0 სიტყვა ბატონ იოსებ და შემდეგ უნდა დავასრულოთ. გისმენთ. საქართველოში ქართულ ერში ინერგება ისეთი აზრი რომ ბატონი ბესარიონი თითქოს ეწინააღმდეგება რაღაც გამოძიების ჩატარებას და ბატონი ბესარიონი ეწინააღმდეგება უკანონო ხელისუფლების და საერთოდ პუჩისტებისგან დაკომპლექტებულ კომისიისათვის რაღაც ჩვენებების მიცემას როგორც იცით თუ გადავავლებთ ამ კომისიის წევრების შემადგენლობას ნახავთ რომ ესენი იყვნენ დაწინაურებული პიროვნებები და თანამდებობის პირები შევარდნადის ხელისუფლებაში და რამდენად სამართლიანი და არის თქვათ ბატონმა ბესარიონმა ჩააბაროს ანგარიში ამ კომისიას რომელიც ასე ვთქვით დაკომპლექტებული არის პუჩისტებისგან ახლა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი ეს არის ბატონ ბესარიონ გუგუშვილის მიმართა კანონიერი ხელისუფლების მისამართი 1994 წელს სადაც ის ხო სიტყვა სიტყვით წაგიკითხავთ შეიქმნა საგანგებო კომისია რომელშიც ჩართული იქნებიან პროფესიონალი იურისტები მედიკოსები და სპეციალისტები, სპეციალისტები, ექსპერტები კომისიამ აუცილებლად
უნდა შეაგროვოს და აღნიშნოს მოწმეთა ჩვენებები და ყველა სხვა საინფორმაციო თუ ფაქტობრივი მასალა, რაც ნათელს მოხვდეს პრეზიდენტის დაუფლების გარემოებებს. საქართველოს რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი დევნილობაში ბესარიონ გუგუშვილი 11 მარტი 1994 წელი. ასე რომ ბატონი ბესარიონ გუგუშვილი ვალდებული არის მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ერის წინაშე და კანონიერი ხელისუფლების წინაშე, აგრეთვე საზოგადოების წინაშე და არა პუჩისტებისგან და საერთოდ უკანონო ხელისუფლების მიერ რაღაც მოგონილი მესმის გასაგებია ბატონ იოსებ კომისიების წინაშე. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. მე ჩვენს მაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ უბრალოდ პირდაპირ ჩართვაში მონაწილეობდნენ ფინეთიდან ბესარიონ გუგუშვილი და იოსებ ღუდუშაური. დიდი მადლობა, უნდა დაგემშვიდობოთ. ამ თემის პირველი ნაწილი, რომელსაც ერქვა პირველი პრეზიდენტის უკანასკნელი გზა, დასრულდა. რა ხდებოდა ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების შემდეგ, თქვენ ნახავთ მეორე ნაწილში, მომდევნო შაბათს. როგორ განვითარდა გამოძიება, რა წერია როსტოვის დასკვნაში და რა ახალი დეტალები აქვს დროებით საპარლამენტო კომისიას. გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს საღამოს 9 საათზე პირველ არხზე. ნახვამდის.